მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდათ გიორგი წამალაძე, აბა როგორ ხართ? დღეს ჩვენ გადავიღებთ გადარჩენის ვიდეოს GTA 5-ში, გადარჩენის ვიდეოს და დავიწყეთ. აგოთ გავარ, კაროჩე რა. აგოთ გავარ ჩემ ძურვა ბირჟავებ რა. ტერიტორია, იმათ ტერიტორიაზე ვარ, ქვია ის იასამის ფერების ტერიტორიაზე ვარ. დიახ და აქ რას მოიცა? ეწო დაგიბრუნდებით. რაღა არა, ჯერ დავაწყებ. მეგობრებო, ხო და რაღაცას მიჩვენებს ადრე, რით რას მიჩვენებს? მოდი აბა მივიდეთ. მართლა არ ვიცი რას მიჩვენებს, რაღაცა ხო არ მოხვდა ე. მივიდეთ აბა ერთი. მე მწვანეებთან შეიძლება ბოლო, მწვანეების ბოსთან შეიძლება ბოლო სიტყვები ვთქვა. ბიჭებო, აქ რა მოხდა, რაღაცა ის მოხდა, ანუ რაღაცას მიჩვენებს და რა მოხდა? ბიჭო, ჩვენიანებთან მიდი და ყველაფერს მალე გაიქებ. სამწუხარო ამბავია. ვა! რა სამწუხარო ამბავია, ბიჭო? მკვლელობა მოხდა. მეგობრებო, ეს ისა რა მკვლელობის ისა. მკვლელობა მოხდა აქ. ე, ჩემი ძმა, მოდი. რა შენი ძმა, ბიჭო? რაღაც უნდა გითხრა რა, გიო რა. ხო ბიჭებო, რა არის ჩემ გადახმარება, რავი, არასოდეს გინდოდათ და. ბიჭო, გაიგე რა, რომელი ბანდის წევრმა მოკლა ჩვენი მეგობარი რა, გეხვეწები გაიგე და მეტი თუ რამე გვინდოდეს, რა ვიცი. მე ვერ გავიგებ, იმიტომ რომ თქვენ რა ჩემი მტრებიც ხართ და რაღაცეები, ამიტომ ვერა. გიო, გეხვეწები რა, გავარტრებს, გავარტრე რა, გეხვეწები რა, ამ ერთხელ გაგვიგე და გეხვეწები, თქვი რა, ვინ იმას. აუ ბიჭო, მეგობრებო, დავეხმაროთ, მაგრამ რო დავეხმაროთ, მაინც ჩემი მტრები ხართ. არა, არა, მეგობრებო, უთხარით, რომ გეხვეწები დამეხმაროს რა, დაგვეხმაროს რა, გეხვეწები რა. თუ ვინმე ჩვენგან რამეს გეტყვის, მაშინ ესროლე და გადაბუგე, მაგრამ დაგვეხმარე. კაი. მაყურებელი დაწერს კომენტარებში და ამიტომ დამიწერეთ კომენტარებში რა ვქნა. ოღონდ ჯერ ვერ დაგეხმარებით. კარგი, კარგი, ოღონდ მე მაყურებლებო გეხვეწებით. გთხოვთ. კაი ხო. კაი, წავედი აბა. წავიდეთ, მოკლედ დამიწერეთ კომენტარებში რა გავაკეთო. რას მომსდევთ, ოი? გეხვეწები რა, გეხვეწები, მოდი, მოდი აქა ბიჭო, რამდენს წახვეწნინებ. აი, დებილი ხო არა ხარ შენ? ოი, ოი! თქვენ თუ არ გადაგბუგოთ, აი თუ დაგიხმაროთ, ნახავ ბიჭო. აა თქვენ თუ დაგეხმაროთ, ნახავთ ბიჭო, რა დაგეხმაროთ? გადაგბუგავთ ყველას ბიჭო. რა დახმარება ბიჭო. გიო, აღარ ისროლო, გიო. გიო, აღარ ისროლო, კაი, გიო, გთხოვ, აღარ ისროლო. აღარ ვისროლო კი არა, მოდი ბიჭო აქ. ავიღოთ კასკეტი. ამას თუ სახე არ გაუხიო. შენ ნაგაო შენ. მოდი აქ, შენც მოდი აქ. ე ბიჭო, ჩემ შვილებს ხარი, ვაიმე და ვაიმე, წლები, ვა, წლები გეხვეწები აღარ. აღარ დამიძახოთ ბიჭო, გასაგებია? აღარავინ აღარ დამიძახოთ. აი ეხა თუ არ დაგერხეთ ნახავთ. აღარავინ აღარ დამიძახოს ბიჭო. არავინ არ დამიძახოს, არავინ. გადაგბუგავთ კიდე თუ დამიძახებთ ბიჭო. შენ რაღა გინდა ბიჭო, მოდი აქ. ამათ უყურე. დამიწყეს აქ სროლა. კიდე ვინმე ხო არის? გადაგბუგავთ ბიჭო ერთიანად, გაიგე? თქვენი. შენ რაღა გინდა ბიჭო, შენ რაღა გინდა, გინდა დაგადუღო ეხლავე? მოდი აქ ბიჭო. მეგობრებო, ერთ წუთი დაგიბრუნდებით. დავბრუნდით მეგობრებო, მე მოკლედ და წავიდით ეხა. წავიდეთ ეხა. მოკლედ, მირიკა ხო რა არის? ჩემი მეგობარი ალექს, როგორ ხარ? თუ სახელი გამოვიწერე. ხო, სახელს ამბიბჯელო აქ ბიჭო და მაგარი რაღაცა კითხვა კიდე გაგახალი ხო, შემოხერო მითხარი აბა. ბიჭო, პოლიცია აღარასოდეს აღარ აგიკიდება. რატო? იმიტომ რომ პოლიციელი ვარ და მოაგვარე კაროჩე თემები. ხა ხო მაგარი ვარ. კი, საღო. ოღონდ შეიძლება ბიჭო, ზოგიერთი გამოგეკიდოს და არა უშავს რა. კაი, კაი. კაი, კარგად შემოხერო შენ. კარგად აბა, კაი, კარგად. წავიდეთ ეხა. ერთ წუთი მირეკავე მეგობრებო. მეგობრებო. მოკლედ სინამდვილეში მირეკავდნენ რა. სინამდვილეში მირეკავდნენ ხო და მოიცა კიდე ტელეფონზე მირეკავენ ოღონდ თამაშში. ხო, ალო ვინდა ხარ? ეხა ვეღარ მცნობ, ხო შეოხერო ბიჭო შენ. ვინა ხარ რა, არ მითხრა მწვანეების უფროსი. მწვანეების უფროსი ვარ და გიბარე ბიჭო, აუცილებლად მოდი ჩვენ საფლობელოში და გაგანადგურებთ ბიჭო. კარგი მოვალ, აი კაკრას აქვე ვარ. ეხა? კაი თუ მოახერხებ მოვალ. კაი. წავიდე ერთი. წავიდეთ. წავიდეთ, წავიდეთ. გაიცე? ეს ბლეკ გიო არაა, ბლეკ მამბელი? ხო, მე ვარ, ოღონდ იარაღები ჩაწიეთ, იმიტომ რომ თქვენ უფროსთან ვარ დაბარებული. ხო და შედი დროზე. შევიდი კი არა მაქვს სასმელს გალეწავთ თავზე ბიჭო რამე ცუდი არ ეგ ბანძი კაცი მოვიდა. მოდი აქ, რა თქვი ბიჭო? კაი, კაი, ბოდიშ, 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 გამანებე თავი. ნაგლი ეს. შენ რაღა გინდა? კაი, წავიდა დანა შეინახე ბიჭო. აი, აუ! მოდი ბიჭო აქ. რა ვაიმე, გადაბრუნდა კამერა მეგობრებო. კამერა გადაბრუნდა. გავაგრძელოთ ეხა. მოდით ბიჭო აქ. რამ პრობლემები გინდათ ბიჭო? მოდით. აუ თქვენ ეხა დანი თუ არ დაგჩეხოს ნახავთ. ოჰოჰო! აბა ხელები გააჩერა ბიჭო. ოახ, დამჭრეს, დამიშვეს. დამჭრეს. აუ ეხა არ მინდა რომ აუ ეხა. მოდით ბიჭო აქ. სროლები ნუ დაიწყე. გამანებე ბიჭო ერთ წუთი. სროლები ნუ დავიწყე, ხო? მოდით აქ. შენ რაღაც ისვე. მოდი ერთი შენ ერთი ხელით მოგხედო. აი დედა. აა! სროლები რატო დაიწყე შარ ნაგაო შენ? ბიჭო, გამანებე ეხა თავი დროზე. ერთ წუთში შენიანები ამოხოცვა და დაგირეკავ. ვის ესურით ბიჭო? გადაგბუგავთ ყველა მწვანეებს და პოლიციელები ხო არ მეკიდებიან. აუ, მოკლედ რა, ვსო რა. გადაწყვეტილება მივიღე უკვე. რასაც ვაკეთებ ეხლა. ვსო. აი ესე, გავანადგურო მთელი მწვანეელები. აუ, ვინ მესვრის, ჩემი კაი, დაჭრილი ვარ ისედაც. აუ ეხა. ვახ, ჩემი კაი, ჩემთან დაეჭრა რამის ბომბა. და მირეკავენ კიდე. ხო, რა გინდა აბა, ხო მოგიხოცე ყველაფერი, ჰა, რაღა გინდა ბიჭო? კიდე რომ მირეკავ. ხვალ მოდი ჩვენ ჩემთან და დაგაყენებ მატორზე. გამითიშა. კარგი, ხვალ მოვალ, მანამდე კიდე ავაფეთქოთ ყველაფერი. მანამდე კი ყველაფერი გადავბუღოთ. და მეგობრებო, გაგრძელებას ნახავთ მომდევნო ვიდეოში, დაალაიქეთ ვიდეო, გამოვიწერეთ არხი.